მოგესალმებით. წარმოგიდგენთ საჩივრების წარდგენის ონლაინ სისტემის არგებლობის წესს. სერვისის გამოსაყენებლად შედიوارთ შემდეგ მისამართზე: elsachiverbi.cec.go.ge. სერვისის არგებლობაზე თანხმობის შემდეგ გადმოგეცემათ სერვისის მომხმარებელი და пароლი. შეກравთ აღნიშნული ინფორმაცია შესაბამის ველებში. პრეზენტაციისთვის გამოვიყენებთ სატესტო მომხმარებელს. პირველადი ავტორიზაციის შემდეგ სისტემა მოგთხოვთ პაროლის შევსებას. პაროლი უნდა აკმაყოფილებდეს მითითებულ მოთხოვნას. პაროლის შევსების შემდეგ შედიხართ სისტემაში, რომელიც დაყोपილია სამ სივრცეზე. პირველი სივრცე - ეს არის საჩივრის გაგზავნა. მეორე სივრცე. ეს არის ჩემი გაგზავნული საჩივრები. სადაც შეგიძლიათ მოძებნოთ თქვენი გაგზავნული საჩივრები და გაიგოთ მათი სტატუსი. მესამე სივრცე ეს არის მინდობილ პირთა რეესტრი. განვიხილოთ ტიტულის სივრცეში მუშაობის პროცესი ცალცალკე. საჩივრის გაგზავნის სივრცეში ყურადღება უნდა მიაქციოთ სამუშაო საათებს. ვინაიდან არნიშნული სამუშაო საათების შემდეგ სისტემა არ მოქმედს საჩივრის გაგზავნის შესაძლებლობას. გადავდივართ საჩივრის გაგზავნისთვის საჭირო ყველა აუცილებელი ველის შევსებაზე. პირველი ეს არის განცხადებელი, სადაც ჩამოსასმელ მენიუში ირჩევთ ერთ-ერთს: ხელმძღვნელს, დამკვირობელ პირს ან მინდობილ პირს. მაგალითისთვის ავირჩიოთ ხელმძღვნელი. განცხადებელ ფიზიკურ პირში უთითებთ ფიზიკური პირის სახელსა და გვარს. განცხადების პირად ნომერს. ელექტრონული პოსტის მისამართი საკონტაქტო ტელეფონს წარდგენის ადგილის ჩამოსაშლელ მენიუში ირჩევთ erterts cisco's logs logs-ის არჩევის შემთხვევაში აუცილებელია დაზუსტდეს კონკრეტულად რომელ log-ში გსურთ შევრცხ წარდგენა ახლა პრეზენტაციისთვის ავირჩიოთ cisco გადავდივართ ფაილების ატვირთვაზე. პირველი აუცილებელი ველი ეს არის განცხადების ატვირთვა, სადაც უნდა აატვირთოთ თქვენი საჩივარი. თუ გაგვთ დანარჩი აატვირთავთ, თუ არა მაშინ ამოველს დატოვებთ ცარიელს. ანალოგიური სიტუაცია ლინკის ატვირთვასთან დაკავშირებით. თუ გაქვთ ტრაიმე მასალა აკვირდული ინტერნეტში, ამ ველში უთითებთ კონკრეტულ ლინკს. თუ არ გაქვთ, ტოვებთ ცარიელს. გადაdvivart satshevris gakzavnasa. როდესაც სისტემა დაგიგენერირებთ განცხადების ნომერს, ეს ნიშნავს, რომ თქვენი განაცხადი წარმატებით გაიგზავნა. თუ كسურთ ახალი satshevris დამატება, იყენებთ ახალი satshevris დამატების ღილაკს. და შემდეგ პროცედურა იწყება ისევ თავიდან. ანუ აוסებთ ყველა აუცილებელ ველს. თຸກສურთ თქვენს მიერ გაგზავნილ საჩივრის მოძებნა? გადადიხართ მეორე სივრცეში, ჩემი გაგზავნილი საჩივრები. თქვენს მიერ გაგზავნილ საჩივოებს შესაძლოა მიენიჭოს ხუთი განსხვავებული სტატუსი. ესენია: პროცესში, რეგისტრირებადი, არაიდენტიფიცირებადი, დახარვეზებადი და დასრულებული. როდესაც კანცელარიაში გატარდება თქვენი საჩივარი, მას მიენიჭება სტატუსი რეგისტრირებული. ღირს ხოლმე შეგიძლიათ ნახოთ საჩივართან დაკავშირებული დამატებითი ინფორმაცია, მაგალითად, რეგისტრაციის ნომერი, რეგისტრაციის თარიღი. საბოლოოდ, რეგისტრაციის ნომრით საშუალებით შეძლებთ საჩივრის რეესტრით თქვენს მიერ გაგზავნული საჩივარზე პასუხის მოძიებას. ასევე აქ არის განთავსებული თქვენს მიერ ატვირთული განაცხადი და დანართის დოკუმენტაცია. განვიხილოთ კიდევ ერთი მაგალითი. როდესაც თქვენს მიერ გაგზავნილი განაცხადი არის დახარვეზებული, აგნიშნული სტატუსის შემთხვევაში, სისტემა საშუალებას გაძლევთ გამოასწოროთ ხარვეზი. ამისთვის უნდა შეხვიდეთ ღილაკს "სვაში" და წაიყვეთ დახარვეზების მიზეზი. შესაძლოა აქ ასევე მითითებული იყოს ხარვეზის გამოსწორების ვადა. харვეზის გამოსწორების ფაილის მომზადების შემდეგ შესაძლებლობა გაქვთ სისტემაში ატვირთოთ ეს ფაილი. харვეზის გამოსწორების ფაილის ატვირთვის შემდეგ თქვენს მიერ გაგზავნული საჩივარი გადადის პირველად სტატუსში და თავიდან იწყება პროცესი. როდესაც თქვენს განაცხადზე მომზადდება პასუხი, ის აიტვირთება საჩურების რეესტრში და პარალელურად თქვენს მიერ გაგზავნულ განაცხადებას შეეცლება სტატუსი. გახდება დასრულებული. ამავდროულად აქვე დაემატება პასუხის ლინკი, რომლის საშუალებითაც მარტივად შეძლებთ გადახვიდეთ საჩურების რეესტრის გვერდზე და მოძებნოთ თქვენს განაცხადზე პასუხი. განცხახილველი დაgrpcა მესამე სივრცე ანუ მინდობილ პირთა რეესტრი თუ გსურთ რომ თქვენი განაცხადი წარადგინოს მინდობელმა პირმა თავდაპირველად ესピრონება უნდა დაამატოთ მინდობილ პირთა რეესტრში აღნიშნულ რეესტრთან ცნობის შესაძლებლობა ექნება მხოლოდ იმ პირს ვისი ელექტრონული ფოსტა ციფრმითებული მომხმარებლის რეგისტრაციის დროს აგზავნით ერთჯერად კოდს მითითებულ ელექტრონულ ფოსტაზე შეກავთ მიღებული კოდი და შედიხართ სისტემაში იცყვეთ მინდობილი პირის დამატებას. აჭერთ დამატების ხელაქვს, შეგყავთ პირადი ნომერი. მინდობილი პირის სახელი და გვარი. ტელეფონი. მისამართი. წwirთავთ პირადობის ცნემ ხარეს და პირადობის უკანა მხარეს. და აჭერთ გილაკს დამატება. აღნიშნული პირი უკვე დამატებულია მინდობილ პირთა რეესტრიში. შესაბამისად, ამ პირონებას შეუძლია გაგზავნოს საჩივარი. გადადიხართ საჩივრის გაგზავნის სივრცეში. ირჩევთ მინდობილ პირს. წერთ მინდობილი პირის სახელსა და გვარს. მის პირად ნომერს. ელექტრონული ფოსტის მისამართს საკონტაქტო ტელეფონს ირჩევთ წარდგენის ადრესს თwirთავთ განაცხადს და აგზავნით საჩივარს თქვენი საჩივარი წარმატებით გაიგზავნა მადლობა ყურადღებისთვის